მოკლედ ძვირფას ოტელე მაყურებლებ, მე ახლა ვიმყოფები მანჰეტენზე და ვხვდები წარმატებულ ქართველებს. გია მოვიდა! მოგესალმებით, მოგესალმებით! ძალიან მიხარია, რომ ჩვენ ძალიან ბედნიერია. მოვედი თქვენთან ამდენი წარმატებული ქართველი ერთად, ეს არის ბედნიერება. თქვენ ისე ვახახა. საქ იმყოფებიან ბატონ გიო ყველაზე ესეთი წარმატებული ქართველები ამერიკაში, კერძოდ ნიუ-იორკში, მინდა აღნიშნო გაგაცნოთ თიკა ჩვენი სტუმარი ჰოლანდიიდან, ქართული კულტურის ცენტრის ხელმძღვანელი ამსტერდამში, ესევე ქველმოქმედი, რომელიც თქვენ ჯგუფს იწვევს ჰოლანდიაში, მინდა გითხრათ. დიდი სიამოვნებით ჩამოვალ. ჩემო საყვარელო, ჩემო სიყვარულო. ისე მიხარი არაფერი. მეტი არ შეიძლება. როგორი დაკავ ცუდად ვიყავი რა. ამაც ხანაერად გონიხარ. მე ისე ჩძეთის ჩემო ხარჩემო. გაიხარე, მიყვარხარ და. მიყვარხარ ძალიან შენი შვილები ჩულები. მინდა ყველა დაგლოცოთ და მთავარი დარწმუნებული ვარ ყველა ერთხმად იტყვით, რასაც ახლა მე ვიტყვი. საქართველოს გაუმარჯოს. გაუმარჯოს. გაიხარეთ. დალოცულები იყავით. გაუმარჯოს საქართველოს.